იმდენი ძაღლი არის, რომ აი იქით რაბადის ხარეზე 10, 20 სოფლიდან მოდიან მარშროტკოვი, მერე მან გადააგდებენ მიდი. ბევრი გაბიგონია დაგლიჯეს ბავშვი რამე. Ren Bloma Taris, განსაკუთრებით ქალაქის ცენტრში, პარკში, სადაც პატარა ბავშვები არიან, დაფეთებული წივლი-კივლი ძალიან ბევრჯერ გამიგონია, ხელს უშლის, რა თქმა უნდა, და ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს. Არსებობს სპეციალური ძაღლის თავშესაფარები და შეუძლია მერიას ეს გააკეთოს და ჩააბაროს ეს ძაღლები. გოგებაშვილის ქუჩა ძალიან საშიში ძაღლებია, გვეშინია გასვლის და გამოსვლის. Გადავიღალებ. Მოკლა შეიძლება შვილო და ისე რა ვიცი მე რო წაიყვანო მოაშორონ უბნიდან არ ვიცი. Ძალიან საგანგაშოთ არის მომატებული. თავშესაფარი თუ იქნება და გადაიყვანენ უკეთესი იქნება. Იმდენი დაღლებია რო იმდენზე მეტი. ლეკვებია იგე რაა. ე პატარა ლეკვებია იქითე. Და გოჭეს და იმასქნეს ლეკვები. დაყარეს. ხალხი აგერა იდღეს ერთ ქალს უკმინა. Განტარებული რა იცი თოფი არ კონდეს რამე. შესაფარში მიიყვანონ და მოუვარონ. Თუ მოკლა არ შეიძლება. ჰო, გვაწუხებს ნამდვილად განსაკუთრებით დილით ბავშვი როცა მიყავს ბაღში, მიჭერს და მოუკიდებლად გადაადგილება თუ ვინმე არ არის, ვერ მივდივარ ისე და საღამოს მაღაზიაში ცრუდა მჭირდეს რამე, ვერ ჩავდივარ. იმიტომ რომ რა მეშინია ძაღლების. Მერიამ უნდა იზრუნოს ამაზე, უნდა იყოს თავშესაფარი ახლა ნამდვილად არ მინდა რომ ძაღლიც დაზარალდეს, არ ვარ მაგის მომხრე, უნდა იყოს თავშესაფარი და პატრონას. ვაიმე, ძალიან ბევრი აი ყველგან ნებისმიერ ადგილზე, ნებისმიერ ქუჩაზე და რა ვიცი, იქნება რამე. Საფარი უნდა კონდეთ რა პრინციპში და იქ უნდა გადაიყვანონ ხა ძაღლი. Არავის არ არის ასე ამბობ რომ იწაწალოს ქუჩაში, ხო? ჩვენ ეზოში ძალიან მოიმატა და ძალიან მაწუხებს ეს. ამიტომ რომ მათ ჭამა უნდათ და როდის რას იზამენ კიდე არავინ არ. მიგაყან ვთქვათ რაღაცა პროდუქტი მიგა, გამოგეკიდებიან და რა ვიცი ხა, რა შეიძლება რომ ველოდოთ მაგათგან. როგორ უნდა მოგვარდეს? Ну, რა ვიცი, ალბათ რაღაცა თავშესაფარი უნდა იყოს ამ ძაღლებისთვის, რომ წაიყვანონ. უცხოეთში არსა და რა არის, რომ აი ესე დარბოდენ ეს პატრონო ძაღლები. ეს არ შეუქმნიათ არაფერი საფრთხე გენეცვალე. Два უნდა, მაგრამ პატრონი სად არის? ხელისუფლებამ რაღაცა გააკეთოს და გაკვებონ და ცალკე ყავდეთ, რომ გვაწუხებენ, აბარ გვაწუხებენ. ბევრს ეშინა, მე არ მეშინია, მაგრამ ბევრს ეშინა, ღამე დადიან და ზოგი იკბინება და კაი იქნებოდა, რომ ხელისუფლება მიაქციოს ყურადღება. ცოდვები არ მშიერები არიან ქუჩაში. ეს იმდენზე მეტი რომ რა ვიცი, როგორ არ გვაწუხებს, ნეტა ვინმე წაიყვანოს. წუხდებით რომ ზოგიერთი ავატარის ის არის, ეს ჩემი ერთი ძაღლია, მეორე სახლში მყავს. ისე რომ ძალიან მიყვარს ძაღლები და ჩემი გოგო აქ რომ იყო, უვლიდა წამლებს, აძლევდა გარეთა მიუსაფარ ძაღლებს. აი რაღაცა იყოს რომ ერთი ორგანიზაცია რომ მაინც მოაროს გარეთას ძაღლებს.